Ეთერში ახალი ცხრაზე საშემოსავლო გადასახადის ახალ კანონპროექტს ოპოზიციურ პარტიებთან ერთად ეკონომისტებიც უპირისპირდებიან. ცვლილება, რომელიც 2013 წლიდან ამოქმედება, მოქალაქეებს 20%-იანი დასაბერი შემოსავლის 2%-ით შემცირების საშუალებას აძლევს, თუ თანხა დანაზოგვის სახით სპეციალურ ფონდებში გადაირიცხება. ანაბარი რძალვადიანია და მას მთელი 15 წლით სამთავრობო კომპანიები განკარგავენ. ეკონომისტები ამტკიცებენ, რომ კანონპროექტში ასობით მილიონი ლარის მართვის რეგულაციები მკაფიოდ არაა განსაზღვრული. შესაძლოა წლების შემდეგ რიგით მოქალაქეებს სარგებლიანი დანაზოგვის ნაცვლად ხელში განახევრებული თანხა შერჩეთ. მთავრობა სამი წლის წინ აღებულ ვალდებულებას არღვევს. კანონით განსაზღვრულმა გეგმამ, რომლის მიხედვით საშემოსავლო გადასახადი 2014 წლისთვის 15%-ამდე უნდა შემცირებულიყო, ხელისუფლებას მოსალოდნელი ეფექტი არ მისცა. საგადასახადო შეღავათი ამჯერად დასაქმებულებზეც უნდა აისახოს. მთავრობის დაპირებით, თუ დასაბეგრი შემოსავლის 2% სპეცანგარიშებზე მიიმართება, დანაზოგს სარგებელი დაერიცხება, თუმცა უცნობია რამდენი. პროცენტები ბუნებრივია კანონპროექტის რეგულირების საგანი არ იქნება, რადგან ნებისმიერი პროექტი არის საკმაოდ ინდივიდუალური და ადამიანებს ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება თავად აირჩიონ მისთვის სანდო აქტივების მართველი კომპანია და ასევე ამ მართველი კომპანიის მიერ მართული ცალკეული ეკონომიკური პროექტი. დამატებითი თანხის მოსაძიებლად, რომელიც შემოსავლებიდან შეიძლება დაიზოგოს, ხელისუფლებას რეგულაციები განსაზღვრული აქვს. თუ დაუშვათ, თქვენ როგორც დაქირავებული მიიღებთ გადაწყვეტილებას, რომ მაგალითად გაუშვათ 3% დამატებით, ამ 2%-ისა სახელმწიფო აიღებს ვალდებულებას, რომ თქვენი 3%-ის კიდევ ნახევარი, ანუ 1.5% დაუმატოს. კანონპროექტს, რომელსაც მომდევნო კვირაში მეორე მოსმენაზე გაიტანენ, წინააღმდეგობა ერთხელ უკვე შეხვდა. ერთის მხრივ ის პირობა, რომ საშემოსავლო გადასახადს შეამცირებდნენ, დაირღვა და მეორე მხრივ 2%-ის, ანუ 200 მილიონის გადახარჩვა ხდება ახლა პრეზიდენტის და მისი მიმეორე კრიმინალური გარემოსვის ბიზნესში. საპარლამენტო ოპოზიციის მეორე ფრთა საშემოსავლო გადასახადების ნაწილის კერძო საპენსიო ფონდების სისტემაში წარმართვას ითხოვს. ამით იგებს ეკონომიკას, როდესაც უკვე ჩდება დამატებითი თანხა, რომ მოხდეს ინვესტირება და ეკონომიკა გამოცოცხლდეს და თვითონ ეს მოქალაქე, რომელსაც პენსია უგროვდება, დამატებით შემოსავალს პროცენტების სახით მიიღებს აი ამ დაგროვებითი საპენსიო სქემის საშუალებით. ეკონომისტები ამტკიცებენ, რომ მთავრობის ახალი ინიციატივა ძველი ვალდებულების საპირწონე არაა და მანიპულაციები ხელისუფლებას საკუთარი გეგმებისთვის სჭირდება. ამასთან კანონპროექტში ცალკეული დებულებები ბუნდოვანია. ფიზიკური პირების მიერ შეტანილ თანხას უნდა დაერიცხოს საშუალო წლიურ ინფლაციაზე უფრო მეტი განაკვეთი, რომ დანაზოგის გაკეთებას აზრი ქონდეს ფიზიკური პირების მხრიდან. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ფიზიკური პირები 15 წლის ბოლოს მიიღებენ იმაზე ნაკლებს, ვიდრე ისინი რეალურად შეიტანენ. ექსპერტი არ გამორიცხავს, რომ საშემოსავლო დანაზოგის სქემით ყოველწლიურად მიღებულ ასობით მილიონ ლარს ხელისუფლება ლაზიკის პროექტის დასაფინანსებლად მიმართავს. ინფრასტრუქტურული პროგრამებიდან კი დასაქმებულთა ანაბრები დივიდენდებს ვერ მიიღებს.